რა განსხვავება of და of-ს შორის? რას შორის? ნახე, of და მეორე გამოითქმის off. ანუ ჟღერადობა. კი, ჟღერადობაც სხვადასხვანაირი აქვს, მაგრამ კიდე არის განსხვავება. აი მაგალითად, of გამოიყენება, როდესაც ხაზი გვინდა გავუსვათ, რომ ერთი რაღაც მეორის ნაწილია ან კუთვნილებაა მაგალითად. აი დავუშვათ a piece of cake. და off როდის გამოიყენება მაშინ? Off გამოიყენება, როდესაც გვინდა რაღაცის მოცილება ან გამორთვა, გათიშვა. აი მაგალითად, როგორ იტყოდი გამორთე შუქი? Turn off the lights. ოჩახ, ძალიან კარგი. მაგრამ კიდე არის ერთი შემთხვევა. აი, როდესაც უნდათ რომ თქვან, დავუშვათ, ვიღაც გადმოხტა კედლიდან, გადაახტა კედელს, ხო? He jumped off the wall. და მან from არ უნდა? აი, ეგ ეშლება ხოლმე ძალიან ხშირად ზუსტად, მაგრამ სინამდვილეში მაგას უნდა off. ამიტომ ვიძახით he jumped off the wall. ახლა გასაგებია. აი მაგალითად, როგორ იტყოდი ტელეფონი გადმოვარდა მაგიდიდან? The phone fell off the table. Great, good job.